ზურაბ პატარაძემ სოფელ გვარაში არსებული ღვინის სახლიც დაათვალიერა. ღვინის სახლში ადგილზე მოყვანილი საღვინე ჯიშების მოსავლიდან სადემონსტრაციო ღვინო იწარმოება. განთავსებულია რეწვის ნიმუშები, საგამოფენო დარბაზი და ეთნოგრაფიული კუთხე. სამომავლოდ იგეგმება აგროტურები. სტუმრებს ღვინის დაყენების ტექნოლოგიებს გააცნობენ. მოეწყობა ვინოთეკა, სადაც წარმოდგენილი იქნება ღვინის 30-მდე სახეობა. რეგიონის პირველმა პირმა სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად ადრეული ყურძნის მოსავლის აღება მიიღო მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტია ჩვენი რეგიონისთვის, ქობულეთის რაიონისთვის. როგორც ხედავთ, აქ დანერგილია ძალიან თანამედროვე ტექნოლოგიები. დღეს აქ არის წარმოდგენილი ჩვენი კულტურა, ჩვენი სული და გული. როგორც ხედავთ, უამრავი ჯიშის ყურძენი მოდის, სხვა ხილბოსტნეული, აქ წარმოდგენილი არის არჩეულებრივი ღვინის მარანი. მე ვფიქრობ, ზუსტად ეს არის ის ადგილი, სადაც შეიძლება ვაჩვენოთ ტურისტებს აგროტურიზმი, დავათვალიეროთ უამრავი საინტერესო ობიექტი. აქ არის წარმოდგენილი არჩეულებრივი სათფურები. ამ ობიექტს სტუმრობს უამრავი ფერმერი, რომელიც საკუთარი თვალით კონკრეტულ მაგალითებზე რწმუნდება იმაში, რომ აი დღეს მაგალითად თქვენ ნახეთ სუფრის ყურძენი, მაშინ როდესაც ჩვენს რეგიონში ტურისტული სეზონის პიკში სუფრის ყურძენი შემოდის საზღვარგარეთიდან და ხდება მისი იმპორტი, ჩვენ ვაჩვენებთ ასეთ მაგალითებზე, რომ შესაძლებელია ეს ყურძენი დამწირდეს აქ, კონკრეტულად ქობულეთის მუნიციპალიტეტში, და შესაძლოა ეს ეგეთ წავიდეს არა საზღვარგარეთ, აქედან მიღებული შემოსავალი, არამედ დარჩეს ჩვენს ფერმერებთან. ამავე დროს ვიტყვი ერთ რამს, რომ დღევანდელი რთველი შედეგად მოკრეფილი სასუფრე ყურძენი ჩვენი გადაწყვეტილებით აჭარის ბავშვთა და სათნოების სახლებში დარიგდება.